Pandemic Roshekneli Akhali Sabalet Odadgmis Saertashoriso Aghiareba Mariam Aleksidzes da David Maziashvilis Mono Ballet Irlandis Festivalze Aichones Dadgma Tsekvis Teatris Literaturisa da Kinos Elementebis Sintes Zarmoadges. Film Balletchi Tsnobeli Irlandieli Mtserlishvilis Tskhovreba da Emotsieebia Gadmotsemuli. Film Balletchi Mtavarols Motsekvave Mariam Darchia Asrulebs. 34 Tsutiani Lucia'S Otakhi Meore Proektia Romelis Mariam Aleksidzem da David Maziashvilma Ertobliva Chekhnes. Mtsgavsi Choreografiuli Dadgmebis Tsarmudgena Momavalshi Tsikekmeba. Ორი წლის წინ პანდემიის გამო საზოგადოება იძულებული გახდა ერთმანეთისაგან იზოლირებული და ჩაკეტილი ყოფილიყო. საკუთარ თავთან მარტო და განცალკევებულია მარიამ ალექსიძის მონოსპექტაკლის მთავარი გმირი ლუჩიაც. ეს მისტიკური პიროვნება საკუთარი დრამატული ამბებით გიორგი ალექსიძის თბილისის თანამედროვე ბალეტის მოცეკვავემ მარიამ დარჩიამ განასახიერა. ფილმი ბალეტი პანდემიის დროს გაჩნდა და ცოტა ხნის წინ დუბლინში ბლუმსდეის საერთაშორისო კინოფესტივალზე აღიარება მოიპოვა. Იმდენად საინტერესო იყო აი ამ სინთეზში მუშაობა, რასაც ქვია ცეკვის თეატრი და კინოს ელემენტები და ლიტერატურის საფუძველზე, ისეთი ტექსტების საფუძველზე, რასაც ქვია ჯეიმს ჯოისის შემოქმედება. Რომ აი ეხლანდელი გადასახედიდან გასაკვირი არ არის თუ რატომ შეიძლებოდა დაინტერესებულიყო სწორედ აი ეს ფესტივალი, რომელიც განსაკუთრებულად ყურადღებას აქცევს აი ამ მიმდინარეობას. ლუჩია ირლანდიელი მწერლის ჯეიმს ჯოისის, როგორც ამბობენ, საყვარელი ქალიშვილი იყო, მაგრამ მამასთან დაძაბული ურთიერთობა ჰქონდა. მისი ცხოვრება მარტოობასთან და ტრაგიზმთან ასოცირდება. ლუჩიას ემოციური და სულიერი მდგომარეობის გადმოცემას მისი ერთი დღის ამბავს მოცეკვავე მარიამ დარჩია 34 წუთიან ფილმ ბალეტში შეეცადა. იგი ოჯახის წევრების გადაწყვეტილებით მიმალული იყო, ასე ვთქვათ, და იმყოფებოდა ცხოვრების უმეტეს ნაწილი იზოლაციაში. მის შესახებ არ მოიპოვება ბევრი ცნობა, ამიტომ ჩემთვის ეს ერთგვარი გამოწვევა იყო, რომ მომეძია მასზე ინფორმაცია, მაგრამ ამავდროულად უნდა შეგვევსო ის მონაკვეთები, რაც არ არის მის შესახებ ცნობილი. ამიტომ ეს იყო ჩვენებური დანახვა ლუჩიასი. მარიამ ალექსიძის და დავით მაზიაშვილის ერთობლივი ნამუშევრის ფილმ ბალეტის ლუჩიას ოთახი საერთაშორისო პრემიერა 15 ივნის დუბლინში ჯეიმს ჯოისის ცენტრში გაიმართა. სიმბოლურია ის ფაქტიც, რომ წელს ირლანდია და მთელი მსოფლიო ჯეიმს ჯოისის ულისეს გამოცემიდან 100 წლის საიუბილეო თარიღს აღნიშნავს. ფესტივალზე ჯოისის მიხედვით ან მისი ინსპირაციით გადაღებულ ფილმებს აჩვენებენ. ბლუმსდეის საერთაშორისო ფესტივალი, რომელიც კინოჩვენებებთან ერთად სხვადასხვა გამოფენებსა და შემეცნებით საღამოებს აერთიანებს, ლუჩიას ოთახით დაიხურა და ჟიურის განსაკუთრებული აღნიშვნა დაიმსახურა. ისეთი პატარა ქვეყნიდან, როგორიც საქართველო არის, ჯოისის შემოქმედების ასეთი მხატვრული ფორმებით, ასეთი ინოვაციური მხატვრული ენით და სიტყვის, ქორეოგრაფიის, თანამედროვე საბალეტო ენის სინთეზით, ხომ ასე წარმოჩენა მათთვის იყო ნამდვილად სიახლე. ლუჩიას ოთახი მონოსპექტაკლების გაგრძელებაა, რომლის შექმნა მარიამ ალექსიძემ დავით მაზიაშვილთან ერთად პანდემიის პერიოდში დაიწყო. მარიჯანის ოთახის შემდეგ ეს მისი მეორე მონოწარმოდგენა. ქორეოგრაფის თქმით, სიტყვის, ცეკვისა და თანამედროვე ქორეოგრაფიული ახლებული ფორმების სინთეზით გადაწყვეტილ დადგმებს გაგრძელება მომავალშიც ექნება.